ნებისმიერი ტიპის სილისამებას, ანუ ბრალდების წაყენებას მის გარეშე, რა ქვია, დასაბუთების გარეშე, რაც ბევრჯერ ყოფილა ტელევიზიის და მასმედიის მხრიდან. თქვენ ასე წახით სილისამებას ვერ დაუსაბუთებელ ბრალდებას. როდესაც თქვენ ამბობთ, რომ მე წყაროს ვერ დავასახელებ, მე ესეთ ინფორმაცია მაქვს და აი მე ამ ინფორმაციას უკეთებ ტირაჟირებას. ჟურნალისტის პროფესია შეიცავს წყაროზე დაყრდნობით, თუმცა არგუმენტირებულად მივაწოდოთ მაყურებელს ინფორმაცია. ის ხომ არ არის რაღაც გამოძიება იმიტომ არსებობს, რომ თქვენ რაღაცას ადამიანზე იტყვით, ვინმეზე, ის მე გინდა თუ არ გინდა მოქმედებს ადამიანის ცნობიერებაზე რა. და ერთ-ერთი ყველაზე მთავარი ცილისწამება, რაც არსებობდა აი ამ ბოლო 10 წლის განმავლობაში განსაკუთრებით. ეს იყო ცილისწამება ატრიეხს, რომელსაც მასმედია უკეთებდა ტირაჟირებას. საათობით იყო ამაზე ლაპარაკი. ხო და ამას რა იშველება? თუმცა ეს ეკლესიის წიაღიდან წამოვიდა და ეს კი საერთოდ სხვა პრობლემაზე მივიდა. საერთოდ წამოვიდა, არ ვიცი, მაგრამ თქვენ აკეთებთ ამის ტირაჟირებას. მე უფენიკოვოს. ჩვენ ვაშუქებთ. ხო და ტირაჟირებას აკეთებთ. ტირაჟირება ეს გაშუქებაა, თქვენ ამას თუ გინდა ტირაჟირება დაუძახეთ. არ შევიმჩნიოთ იცით რა, საზოგადოებამ, რომელსაც მათ შორის მაშინ მოქმედი წევრები აკეთებდნენ. კი, ქუთაში დაყვირებული, გაიგო მარტო იმ ადამიანებმა, ვინც იქ იყვნენ და ეს მერე თქვენ ამის ტირაჟირება გააკეთეთ და მთელმა ქვეყანამ იცის რა ტიპის სილისწამება იყო, რაც მინდა გითხრათ, რომ მისი სიცოცხლის ძალიან დიდი, ესე იგი, დრო წაიღო რა და დიდხანს იცოცხლებდა კიდევ უფრო ეს ამბები რო არ ყოფილიყო რა. კი ბატონო, კარგი, მომავალი